კვირაში ერთხელ მე გიგი გულედანი უმაცმინძლებ ქართულ მწერლებსა და პუბლიცისტებს, რომლებიც წაიკითხავენ მათი შერჩეული ამერიკელი ავტორის ერთ მოთხრობას და ისაუბრებენ მის შესახებ. რადიო პოდკასტში ამერიკული მოთხრობა. დღეს ამერიკული მოთხრობის 25 ეპიზოდში თქვენ მოისმენთ ჯონ სტეინბეკის მოთხრობას გველი, რომელიც თარგმნა ციცო ხოცუაშვილმა. მოთხრობა 2011 წელს ამერიკული მოთხრობების კრებულში ამერიკის საელჩოს თარგმნის პროგრამის ფარგლებში დაბეჭდა სულაკაურის გამომცემლობამ. ქალმა დაბალი, მონოტონური ხმით უთხრა. ვირთხას მომყიდით? კაცმა მხრები აიჩეჩა. მესმის გინდათ უყუროთ როგორ ჭამს ჭხრიალა გველი. კი ბატონო, გაჩვენებთ, ვირთხა 25 ცენტი ეღირება. ერთი მხრივ კორიდაზე უკეთესი საყურებელია, მეორე მხრივ კი გველის ადილობს, სხვა არაფერი. ხმაში გესლი შეერია. ვერ იტანდა ისეთ ხალხს, ვისთვისაც ბუნებრივი პროცესები გართობის სახეობა იყო. დღევანდელი ეპიზოდისთვის ჯონ სტეინბეკის გველი შეარჩია მსახიობმა და ავტორმა თემო რეხვიაშვილმა. თემო რეხვიაშვილის წიგნი კურიერის ამბები, რომელიც სულაკაურის გამომცემლობამ გამოსცა, 2022 წელს მიიღო საბას პრემია საუკეთესო დებიუტის კატეგორიაში. გამარჯობა თემო. გამარჯობა. მოთხრობა გველი სტეინბეკმა 1935 წელს გამოაქვეყნა მონტერეის ერთ-ერთ ადგილობრივ გაზეთში. ის თავდაპირველად ძალიან ნეგატიურად მიიღეს. მათ შორის თავისივე აგენტმა, რომელმაც ხელნაწერი უკან დაუბრუნა. და შემდეგაც, როცა გველი დიდ გამოცემებში დაიბეჭდა, სტეინბეკი სულ იღებდა აღშფოთებული მკითხველების წელებს ამ მოთხრობის გამო. როგორ ფიქრობ, რატომ ქონდა ბევრ ადამიანს ასეთი უარყოფითი რეაქცია ამ მოთხრობაზე? ჩემთვის გასაგებია, რატომაც შეიძლება ქონოდა უარყოფითი რეაქცია. პირველ რიგში ცხოველებთან დამოკიდებულების გამო ხო, რომ კატას აწამებს დავიდან, მე რაღაც გაზის კამერაში კლავს, ნუ არ აწამებს, ეგ მეც გამიჩნდა, რომ მეთქი რას აკეთებს, რატო აკეთებს და ამიტომ მესმის აბსოლუტურად, რომ ეგეთი წერილებიც მიეღო, რომ შემზარავია წასაკითხად, ესე ვთქვათ, რაღაც მომენტებში. მოდი მოვისმინოთ მოთხრობა და შემდეგ გამოვზოთ საუბარი. კონუსმენთ რადიო პოდკასტს ამერიკული მოთხრობა. პროექტის რეგიონული პარტნიორები არიან რადიო მარნეული, ნინოწმინდის სათემო რადიო ნორი, ახალციხის რადიო სამხრეთის კარიბჭე და ქუთაისის რადიო ძველი ქალაქი. პროექტი ხორციელდება საქართველოში ამერიკის საელჩოს მხარდაჭერით. ჯონ სტეინბეკი, გველი. თითქმის ბნელოდა, როცა ახალგაზრდა დოქტორმა ფილიპსმა ტომარა მხარზე მოიგდო და მიქცევის შემდეგ დარჩენილ გუბეს მოშორდა. ლოდებზე აძვრა და რეზინის ჩექმების ჭყაპაჭყუპით გაუყვა ხალხით სავსე ქუჩას. მონტერეის კონსერვის ქარხნების ქუჩაზე თავის პატარა კომერციულ ლაბორატორიამდე მისული არ იყო, რომ ლამპიონები აინთო. ლაბორატორია ვიწრო, პატარა შენობაში მდებარეობდა. ნაწილი ყურეში ჩასმულ ხიმინჯებზე იდგა, ნაწილი ცხმელეთზე. აქეთ-იქიდან დიდი გოფრირებული რკინის საკონსერვო ქარხნები აწვებოდა. დოქტორმა ფილიპსმა ხის კიბე აიარა და კარი გააღო. გალიების ბადეებზე ფხაჭაფხუჭით არბოდ-ჩარბოდნენ თეთრი ვირთაგვები. ქუჩაში დაჭერილი კატები საკნებში გამოკეტილები კნაოდნენ, რძეს ითხოვდნენ. დოქტორმა ფილიპსმა საპრეპარაციო მაგიდის თავზე ბრდღიალა თუ რა ანთო და გაწებილი ტომარა იატაკზე დააგდო. მერე ფანჯარასთან მდგარ მინის გალიებთან მივიდა, სადაც ჭხრიალა გველები იყვნენ ჩამწყდეული. წაიხარა და დააკვირდა. გველები დაგორგლილიყვნენ და გალიის კუთხეებში ისვენებდნენ, თუმცა ძილით არც ერთს არ ეძინა. მიბნედილი თვალებით თითქოს არაფერს უყურებდნენ. მაგრამ როგორც კი ახალგაზრდა კაცი გალიების თავზე დაიხარა, ორკაპა ენა ბოლოებში შავი და სიღრმეში ვარდისფერი გარეთ გამოასავსავეს და ნელა ტალღისებურად შეარხიეს. მერე უცებ იცნეს კაცი და დაწყნარდნენ. დოქტორმა ფილიპსმა ტყავის პალტო გაიძრო და თეთრი თუნუქის ღუმელში ცეცხლი გააჩაღა. ღუმელზე წყლიანი ქვაბი დადგა და შიგ ლობიოს კონსერვის თუნუქის ქილა ჩააგდო. მერე იატაკზე დაგდებულ ტომარას დააცქერდა. ტანწრული ახალგაზრდა კაცი იყო, წყნარი, ფიქრიანი თვალები ჰქონდა. იმ ხალხის მსგავსად, ვისაც დიდი ხნით უწევს მიკროსკოპში ყურება. მოკლე, ქერაწვერი მოეშვა. საკვამური აგუგუნდა და ღუმლიდან სითბო გამოვარდა. შენობის ქვეშ პატარა ტალღები წყნარად ლოკავდა ხიმინჯებს. ოთახში თაროებზე რიგებად ეწყო ქილები, შიგ ზღვის ბინადართა ნიმუშებით, რომლებზეც ლაბორატორია მუშაობდა.
დოქტორმა ფილიპსმა გვერდითა კარი შეაღო და საძინებელში შევიდა. წიგნებით სავსე საკანში, სადაც გასაშლელი საწოლი, ღამის ლამპა და ხის მოუხერხებელი სკამი ედგა. რეზინის ჩექმები წაიძრო და ცხვრის ტყავგამოკრული ჩუსტები ჩაიცვა. როცა ისევ მისაღებ ოთახში შემობრუნდა, ქვაბში წყალი უკვე თუხთუხებდა. იატაკიდან ტომარა ასწია და თეთრი შუქით განათებულ მაგიდაზე 20-ოდე ჩვეულებრივი ზღვის ვარსკვლავი წამოაპირქვა. მერე 20-ვე მწკრივად დაალაგა და ფიქრიანი თვალით გახედა მავთულის გალიებში მოფუთფუთე ვირთხებს. ქაღალდის პაკეტიდან ხორბალი ამოიღო და საკვების ღიობებში ჩაყარა. ვირთხები ბადიდან მხაჭაფხუჭით ჩაცვივდნენ და ხორბალს დაესიმნენ. მინის თაროზე პატარა რვაფეხასა და მედუზას შორის რძის ბოთლი იდგა. დოქტორმა ფილიპსმა ბოთლი ჩამოიღო და კატების გალიისკენ წავიდა, მაგრამ სანამ ლამბაქებს აავსებდა, გალიაში ხელი შეყო და ერთი დიდი ძუ კატა გამოიყვანა. კატას ხელი გადაუსვა, მიეფერა, მერე მომცრო შავად შეღებილ ყუთში ჩააგდო, სახურავი დაახურა, ჩაკეტა და ონკანი მოუშვა, რომ გაზის კამერაში გაზი შესულიყო. სანამ შავი ყუთიდან ხანმოკლე ყრუხმაური ისმოდა, ლამბაქები რძით აავსო. ერთი კატა დოქტორის ხელისკენ გადმოიხარა, მანაც გაუღიმა და კისერზე მიეფერა. ყუთში სიჩუმე ჩამოვარდა. დოქტორმა ფილიპსმა ონკანი ჩაკეტა, ჰაერ გაუმტარი ყუთი უკვე გაზით იყო სავსე. ღუმელზე მოთუხთუხე წყალში ლობიოს კონსერვის ქილა რახრახებდა. დოქტორმა ფილიპსმა ქილა მაშით ამოიღო, გახსნა და ლობიო მინის თეფშე გადმოცალა. ჭამდა და თან მაგიდაზე ჩამწკრივებულ ზღვის ვარსკვლავებს დასცქეროდა. ლობიოს ჭამას რომ მორჩა, თეფში ნიჟარაში ჩადგა და აპარატურის კარადისკენ წავიდა. იქიდან მიკროსკოპითა და მინის პატარა ლამბაქებით ხელში დაბრუნდა. ლამბაქები ონკანს შეუშვირა, რიგრიგობით აავსო ზღვის წყლით და ზღვის ვარსკვლავებს გვერდით შემოუწყო. მერე ჯიბის საათი ამოიღო და მაგიდაზე თეთრი, ბრდღვიალა შუქის ქვეშ დადო. იატაკ ქვეშ ტალღები ჩუმად ელამუნებოდა ხიმინჯებს. უჯრიდან პიპეტი ამოიღო და ზღვის ვარსკვლავისკენ წაიხარა. ამ დროს ხის კიბეზე სწრაფი, მსუბუქი ნაბიჯების ხმა გაისმა და ვიღაცამ კარზე ღონივრად დააკაკუნა. ახალგაზრდა კაცმა შუბლი გაღიზიანებით შეჭმუხნა და გასაღებად წავიდა. ზღურბლზე მაღარი თხელი ქალი იდგა. შავი პიჯაკი ეცვა, ბრტყელი ვიწრო შუბლი ჰქონდა. სწორი შავი თმა ისე ასწეწოდა, თითქოს ქარში ევლო. კაშკაშა შუქში შავი თვალები უელავდა. ქალმა წყნარი ჩახლეჩილი ხმით კითხა. შეიძლება? სალაპარაკო მაქვს. რომ არ მცალია? უგულოდ მიუგო კაცმა. ხანდახან საქმე მაქვს ხოლმე, მაგრამ მაინც მოშორდა კარს. მაღალი ქალი ოთახში შესრიალდა. ჩუმად დაგელოდებით, სანამ მოიცლით. კაცმა კარი მიხურა და საძინებლიდან ის მოუხერხებელი სკამი გამოიტანა. იცით, პროცესი დაიწყო და უნდა მივხედო, მოუბოდიშა. 1000 ვინმე შემოეხეტებოდა ხოლმე და შეკითხვებით ავსებდა. უბრალო შეკითხვებისთვის მოკლე სტანდარტული განმარტებები ჰქონდა გამზადებული. ფიქრიც არ ჭირდებოდა პასუხის გასაცემად. დაბრძანდით, სკამზე მივთითა ქალს. რამდენიმე წუთი მჭირდება და მერე მოგისმენთ. მაღალი ქალი მაგიდისკენ დაიხარა. კაცი ზღვის ვარსკვლავების სხივებს შუა პიპეტით აგროვებდა სითხეს და წყლიან თასში აწვეთებდა. მერე ამ სითხეს ცოტა ძისებრი სითხე დაამატა და პიპეტითვე ნელა მოურია, თან სწრაფად მოყვა განმარტებას. სქესობრივად მომწიფებული ზღვის ვარსკვლავა მიქცევისას სპერმასა და კვერცხუჯრედებს გამოყოფს. მე ზრდასრულ ნიმუშებს ვირჩევ, წყლიდან ამომყავს და მიქცევის პირობებს ვუქმნი. აი სპერმა და კვერცხუჯრედი შეურია. ახლა ნარევს ამ ლამბაქებზე დავაწვეთებ. შეხედეთ პირველ ლამბაქზე დაწვეთებულ ნარევს 10 წუთში მოვკლავ, მერე 20 წუთში მეორე ჯგუფს და ყოველ 20 წუთში ახალ ჯგუფს. ამის შემდეგ პროცესი ეტაპობრივად მექნება შეწყვეტილი და ბიოლოგიური შესწავლისთვის მიკროსკოპის სასაგნე მინაზე დავალაგებ. შეჩერდა. გნებავთ პირველ ჯგუფს მიკროსკოპით შეხედოთ. არა, გმადლობთ. კაცი სწრაფად შებრუნდა ქალისკენ. როგორც წესი მიკროსკოპში ჩახედვა ყველას უნდოდა. ეს ქალი კი რატომღაც უარს აცხადებდა და მაგიდის ნაცვლად კაცს უყურებდა. შავი თვალები კი გაეშტერებინა, მაგრამ თითქოს ვერაფერს ხედავდა და კაცი მიხვდა, რატომაც. გარსიც ისეთივე შავი ჰქონდა, როგორც გუგა. მათ შუა ფერადი ხაზი არ არსებობდა. დოქტორი ფილიპსი გააღიზიანა პასუხმა. მართალია კითხვებზე პასუხის გაცემა დიდად არ ეხალისებოდა, მაგრამ რასაც აკეთებდა იმისადმი უინტერესობაც ეწყინა და ქალის გამოცოცხლება მოინდომა. სანამ პირველი 10 წუთი გავა, რაღაც საქმე მოქვს. ზოგს არ უყვარს ამის ყურება, იქნებ იმ ოთახში გაბრძანდეთ, სანამ მოვრჩები. არა, მიუგო ქალმა ჩუმი, უმეტყველო ტონით. რაც გნებავთ ისაკეთეთ. დავიცდი, სანამ სალაპარაკოდ მოიცლით. ხელები კალთაში ჩაეწყო და სრულიად მშვიდად იჯდა. თვალები უკამკამებდა, სხვაფრივ კი თითქოს გაშეშებულ ანიმაციას წააგავდა. კაცმა გაიფიქრა, დაბალი მეტაბოლიზმი უნდა ჰქონდეს, თითქმის ისეთივე დაბალი, როგორიც ბაყაყს და ისევ მოუარა ქალის აპათიიდან გამოყვანის შენჯღრევის სურვილმა. მაგიდაზე ხის პატარა საკიდელა დადგა, სკალპელები ამოალაგა და დიდი ღრუნემსი დამწევ მილაკს მოარგო.
მერე გაზის კამერიდან მკვდარი მომჩვარული კატა ამოიყვანა, საკიდელში ჩააწვინა და ფეხები აქეთ-იქით კაუჭებზე მიუბა. თან ქალისკენ ჩუმად გააპარა თვალი. ქალი არც განძრეულა, ისევ მშვიდად იჯდა. კატა შუქს უკრეჭდა კბილებს, წვეტიან კბილებს შუა ვარდისფერი ენა გადმოჰკიდებოდა. დოქტორმა ფილიპსმა ოსტატურად გაუსერა ყელზე კანი, სკალპელით ჩაუყო და არტერია უპოვა. მერე უზადო ოსტატობით შეუყვანა ნემსის სისხლ ძარღვში და კეტგუტით შეუკრა. დაბალძამების შენა 1. განმარტა. ამ ყვითელ მასას ვენურ სისტემაში შეუყვან, წითელს არტერიულში. ამით სისხლის მიმოქცევა უნდა შეევისწავლო, ბიოლოგიის გაკვეთილია. ისევ მიხედა. ქალს შავი თვალები თითქოს დამტვეროდა, უმეტყველოდ უყურებდა კატის გადახსნილ ყელს. ჭრილობიდან წვეთი სისხლი არ გადმოღრილა, გაკვეთა სუფთად გაკეთდა. დოქტორმა ფილიპსმა საათს დახედა. პირველი ჯგუფის დროა, გამოაცხადა და პირველ ლამბაქზე მენთოლის რამდენიმე კრისტალი დააგდო. ქალის ასეთი რეაქციობა ანერვიულებდა. ვირთხები ისევ ავიდნენ გალის ბადეზე და აწრიპინდნენ. შენობის ქვეშ ტალღები ნელა მიეახლა ხიმინჯებს. ახალგაზრდა კაცს შეაძაგძაგა, ღუმელში ქვანახშირის ნატეხები შეყარა და დაჯდა. ახლა კი, თქვა, 20 წუთი საქმე არაფერი მოქვს. შეამჩნია სტუმარს ძალიან მოკლე ნიკაპი ჰქონდა. ქალი თითქოს ნელა იღვიძებდა, ღრმა ფიქრებიდან გამოდიოდა. თავი ასწია, მუქი დაბინდული თვალები ოთახს მოავლო და მერე ისევ კაცს მიაშტერდა. გელოდებოდით, უთხრა. ხელები ისევ მიტყუპებული ელაგა კალთაში. გველები გყავთ? დიახ, მყავს, ხმამაღლა მოვიდა კაცს. 20-მდე ჩხრიალა გველი, შხამსვათლი და შრატის დასამზადებლად ვუგზავნი ლაბორატორიებს. ქალი ისევ კაცს უყურებდა, მაგრამ რაღაც უცნაურად შესცქეროდა. თითქოს მთლიანად ხვევდა მზერაში და კაცის გარშემო დიდ წრესაც ხედავდა. მამალი თუ ყავთ, მამალი ჩხრიალა გველი. იცით, შემთხვევით გავიგე რომ მყავს. ერთ დილას მოვედი და დავინახე დიდი გველი მომცროს უჯვარდებოდა. ტყვეობაში ეს ძალზე იშვიათად ხდება. ერთი სიტყვით ნამდვილად ვიცი რომ მამალი გველი მყავს. სად არის? აი იმ მინის ყუთში, ფანჯარასთან. ქალმა ნელა მიატრიალა თავი, მაგრამ ხელები არ გაუნძრევია. მერე ისევ კაცს მოუბრუნდა. შეიძლება ვნახო. კაცი ადგა და ფანჯარასთან მდგარ ყუთთან მივიდა. ქვიშიან ფსკერზე ერთმანეთს გადახლართული გველები დაგორგლილიყვნენ. კაცის დანახვისთანავე ენა გამოყვეს და აასავსავეს. ნელა შეარხიეს, რომ ჰაერის თრთოლა შეეგრძნოთ. დოქტორმა ფილიპსმა ნერვიულად მიაბრუნა თავი. ქალი გვერდით ედგა, არადა არ გაუგონია სკამიდან როგორ წამოდგა. მხოლოდ ხიმინჯებზე წყლის ტყლაშუნი ესმოდა და მავთულის ბადეზე ვირთხების ფხოჭნა. ქალმა ნაზად კითხა. რომელია ეს მამალი გველი თქვენ რომ ახსენეთ? კაცმა სქელ ქვიშისფერ რუხ გველზე მიუთითა, რომელიც თავისთვის იწვა გალიის ერთ კუთხეში. აი ეს, მეტრ ნახევარი იქნება, ტეხასურია, ჩვენებური. წყნარი ოკეანის სანაპიროს გველები უფრო მომცრონი არიან. ვირთხებსაც სულ ეგ ჭამდა, როცა დანარჩენების გამოყვება მინდა, ეგ გამომყავს ხოლმე. ქალი ბლაკო, მშრალ თავს დააშტერდა. ორკაპა ენა გამოსხლტა და ერთი გრძელი წამის განმავლობაში სავსავებდა. ზუსტად იცით რომ მამალია ხომ? ყველა ჩხრიალა გველი თავისებურია, სერიოზულად უთხრა კაცმა. განზოგადება თითქმის არასოდეს ხერ ხდება. ჩხრიალა გველებზე გადაჭრით ვერაფერს ვიტყვი, მაგრამ ეგ დიახ, გარწმუნებთ მამალია. ქალს ბრტყელი თავისთვის თვალი არ მოუშორებია. მომყიდით? მოყიდით? გაუცდა კაცი. როგორ თუ მოყიდით? ნიმუშებს ხომ ყიდით? კი, დიახ, როგორ არა ვყიდი ხოლმე. რამდენი უნდა? $5? 10? 5 მეტი არა, მაგრამ იცნობთ კი ჩხრიალა გველებს, ვაი თუ გიკბინოთ. ქალმა წამიერად შეხედა. არ მიმყავს, აქ დავტოვებ. თავარია ვიცოდე რომ ჩემია. მინდა მოვიდე ხოლმე, დავხედო, ვაჭამო. პატარა საფულე გახსნა და $5 ამოიღო. აი ახლა ჩემია. დოქტორი ფილიპსი დაფრთხა. ისედაც მოდით ხოლმე და ნახეთ ყიდვა რა საჭიროა. ჩემი მინდა იყოს. ღმერთო, წამოიძახა კაცმა. დრო დამავიწყდა. მაგიდასთან მიირბინა. 3 წუთი გადასცდა, არაუშავს და მეორე ლამბაქზე დაყარა მენთოლის კრისტალები. მერე ისევ ყუთისკენ გაუწია გულმა. ყუთთან ქალი ისევ გაუნძრევლად იდგა და გველს დაშტერებოდა. რა სჭამს? კითხა ქალმა კაცს. თეთრ ვირთხებს ვაჭმევ, აი იმ გალიაში რომ ვირთხებია იმათ. მეორე გალიაში გადასვით რა მინდა ვაჭამო. რომ არ სჭირდება, ამ კვირაში უკვე შეჭამა ერთი. ზოგჯერ 3-4 თვეობით არ ჭამენ. ერთი მყავდა წელიწადზე მეტხანს არ უჭამია. ქალმა დაბალი, მონოტონური ხმით უთხრა. ვირთხას მომყიდით? კაცმა მხრები აიჩეჩა. მესმის გინდა თუ უყუროთ როგორ ჭამს ჩხრიალა გველი. კი ბატონო, გაჩვენებთ, ვირთხა 25 ცენტი ეღირება. ერთი მხრივ კორიდაზე უკეთესი საყურებელია, მეორე მხრივ კი გველი სადილობს, სხვა არაფერი. ხმაში გესლი შეერია. ვერ იტანდა ისეთ ხალხს, ვისთვისაც ბუნებრივი პროცესები გართობის სახეობა იყო.
თვითონ ბიოლოგი იყო და ცოდნისთვის ათასობით ცხოველს დახოცავდა, სიამოვნებისთვის კი ერთ მწერსაც არა. ამაზე არაერთხელ უფიქრია. ქალმა ნელა მოატრიალა თავი და ტუჩებზე თითქოს ღიმილი გამოესახა. ჩემს გველს მინდა ვაჭამო, უთხრა. მე თვითონ გადავსვამ იმ ყუთში და სანამ კაცი რამეს მოისაზრებდა, ყუთს სახურავი ახადა და ხელი ჩაყო. კაცმა ისკუპა, ქალს ეცა და უკან გამოკაჩა. სახურავი ბრახუნით დაიხურა. ჭკუა არა გაქვთ? ჰკითხა გაცეცხლებულმა. მოკლით იქნებ არ მოგკლათ, მაგრამ ყოფას კი გიტირებთ. იმის მიუხედავად მე რას გიწამლებთ. მას თქვენ გადასვით, წყნარად უთხრა ქალმა. დოქტორი ფილიპსი გაუგნდა. მიხვდა რომ გაურბოდა იმ შავ თვალებს, რომლებიც თითქოს არაფერს უყურებდა. გრძნობდა ვირთხის ჩასმა ყუთში ყოვლად მცდარი, ცოდვილი საქციელი იყო. ოღონდ ვერ ხვდებოდა რატომ. ვირთხები ხშირად ჩაუსვამს გველების ყუთში, როცა ვინმეს ამის ნახვა მოსდომებია, მაგრამ ამ ქალის სურვილმა რატომღაც გული აურია. შეეცა და აეხსნა. კარგი სანახავია, უთხრა ქალს. ნახავთ როგორ მუშაობს გველი. ეს ჩხრიალა გველის პატივისცემას აღგიძრავთ. რამდენს ესიზმრება კოშმარები ვითომ გველი კლავს. მე მგონი იმიტომ რომ ვირთაგვა სუბიექტურია. ადამიანია ვირთაგვა. როცა თქვენი თვალით უყურებთ, ყველაფერი ობიექტური ხდება. ვირთაგვა და შიშიც გადის. კედლიდან გრძელი ტყავის ყულფიანი ჯოხი ჩამოხსნა. ყუთი გააღო, ყულფი დიდ გველს თავზე გადააცვა და თასმას მოუჭირა. ოთახი გამგმირავმა, მშრალმა ჩხრიალმა აავსო. სანამ ყუთიდან ამოყავდა სქელის სხეული იკლაკნებოდა და ჯოხის ტარს ეხეთქებოდა. კაცმა გველის საკვებ ყუთში ჩააგდო. ისიც ერთხანს დარტყმისთვის გამზადებული წამომართულიყო, მაგრამ მერე ჩხრიალი თანდათან მიწყნარდა. გველი კუთხეში დაეხვა, სხეულით დიდი რვიანი მოხაზა და აღარ განძრეულა. ხომ ხედავთ, აუხსნა ახალგაზრდა კაცმა. ეს გველები მოთვინიერებულები არიან. დიდი ხანია რაც მყავს. რომ მოვინდომო ალბათ გავწუთნი კიდეც, მაგრამ ვინც გველებს წვრთნის, ადრე თუ გვიან კბენაელის. არ მინდა გავრისკო. ქალს გახედა, არა და არ უნდოდა ვირთხის ჩაგდება ყუთში. ქალმა საკვებ ყუთთან გადაინაცვლა. შავი თვალები ისევ გველის უძრავ თავს მიაშტერა. ჩაუგდეთ, უთხრა. კაცი უხალისოდ მივიდა ვირთხების გალიასთან. რატომღაც ეწოდებოდა ვირთხა, არა და აქამდე ასეთი არაფერი უგრძნია. თვალი გადაავლო მოფუთფუთე თეთრი სხეულების გროვას, ბადეზე რომ მიცოცავდნენ. რომელი გაიფიქრა, რომელი ერთი და უცებ ბრაზით მიუბრუნდა ქალს. არ გიჩვენიათ კატა ჩაუსვათ, ნამდვილ ბრძოლას ნახავთ. კატამ შეიძლება აჯობოს კიდეც, ოღონდ თუ აჯობა შეიძლება გველი მოკლას. თუ გნებავთ კატას მოყიდით. ქალმა არც კი შეხედა. ვირთხა ჩაუსვით, უთხრა. მინდა ვნახო როგორ შეჭამს. კაცმა გალია გააღო და ხელი შეყო. ერთ კუც სწავლო თითები და ჩასუქებული თვალწითელა ვირთაგვა ამოსწია. ვირთაგვამ გაიბრძოლა და სცადა თითებზე ეკბინა, მაგრამ ვერ მოახერხა და კუძზე უძრავად დაეკიდა. კაცმა სწრაფად გადაჭრა ოთახი, გააღო საკვები ყუთი და ვირთხა ქვიშიან იატაკზე დასვა. აჰა, უყურეთ, იყვირა რატომღაც. ქალმა ხმა არ გასცა, თვალები უძრავად მწოლი გველისთვის მიებჯინა. გველი ენას ასავსავებდა და გალიაში ჰაერს ინჯავდა. ვირთხა ფეხებზე დაეშვა, შებრუნდა, ვარდისფერი კუდი დაიყნოსა და გულგრილად გაცუნცულდა ქვიშაზე. თან გზადაგზა ქვიშას ყნოსავდა. ოთახში სიჩუმე იდგა. დოქტორი ფილიპსი ვერ მიხვდა, წყალი მიეხალა ხიმინჯებს თუ ქალმა ამოიოხრა. თვალის კუთხით შენიშნა, რომ ქალი წაიხარა და სხეული გაუქვავდა. გველი ნარნარად, ნელა გასრიალდა. ენას ასავსავებდა, ისე ნება-ნება მოძრაობდა, ისე მდორეთ, რომ მოძრაობასაც ვერ დაარქმევდით. გალის მეორე ბოლოში ვირთხა გამოცოცხლდა. უკანა ფეხებზე დაჯდა და მკერდზე ნაზი, თეთრი ბეწვის ლოკვას მოჰყვა. გველი წინ მიიწევდა, მიიკლაკნებოდა. ახალგაზრდა კაცი სიჩუმემ შეაწუხა. იგზნო როგორ აუჩქებდა სისხლი და ხმამაღლა თქვა. უყურეთ, თავდასასხმელად გაზნექილი მიდის. ჩხრიალა გველი ფრთხილი, ლამისე მრთხალი ცხოველია. ძალზე ფაქიზი რამაა, ქირურგისებური ოსტატური მოქმედებით უნდა მოიპოვოს სადილი. ხელსაწყოების მოხმარება არ უნდა შეეშალოს. გველი უკვე გალიის შუა გულამდე მისრიალდა. ვირთხამ აიხედა, გველი დაინახა და უზრუნველად განაგრძო მკერდის ლოკვა. აი ამ ქვეყნად ყველაზე მშვენიერი რამ, თქვა ახალგაზრდა კაცმა, ვენები უფეთქავდა და ყველაზე საშინელიც. გველი უკვე ახლოს იყო. თავი რამდენიმე დუიმით ასწია ქვიშიდან, წინ და უკან შეარხია, დაუმიზნა, მანძილი გაზომა, კიდევ დაუმიზნა. დოქტორმა ფილიპსმა ისევ გახედა ქალს და ცუდად გახდა. ქალიც ირხეოდა, ოღონდ ოდნავ შესამჩნევად. ვირთაგვამ აიხედა და გველი დაინახა, 4-ზე დადგა, ისევ 2-ზე და მერე დარტყმა. თვალს ვერ შეასწრებდი, გაელვებასავით იყო. ვირთხა აცახცახდა, გველმა სწრაფად დაიხია უკან და კუთხეში დაწვა, ენას განუწყვეტლივ ასავსავებდა. მშვენიერია, წამოიყვირა დოქტორმა ფილიპსმა, ზუსტად ბეჭეფშუა. კვირებმა ალბათ გულამდე უწია. ვირთხა გაუნძრევლად იდგა და პატარა თეთრი საბერველივით სუნთქავდა.
უცებ ჰაერში შეხტა და გვერდულად დაეცა. მერე წამით კრონჩხვა მოუარა და მოკვდა. ქალი მოეშვა, მოდუნდა. აბა, უთხრა ახალგაზრდა კაცმა. იყო გრძნობათა მორევი. ქალმა დაბინდული თვალებით შეხედა. ახლა შეჭამს? კითხა. მაშრას იზამს, გასართობად ხომ არ მოუკლავს, იმიტომ მოკლა რომ შიოდა. ქალს შეუმჩნევლად გაეღიმა, მერე გველს დახედა. მინდა ვნახო როგორ შეჭამს. გველი ისევ გამოსრიალდა კუთხიდან. კისერი თავდასასხმელად აღარ ქონდა აღერილი, მაგრამ ვირთხას მაინც სიფრთხილით უახლოვდებოდა. მზად იყო უკანეს კვა თუ კი ის შეუტევდა. მსხვერპლ სხეულზე ნელას წაჰკრა, ბლაგვი ცხვირდა, დააკვირდა. რაკი დარწმუნდა რომ მკვდარი იყო, ნიკაპით მთელ სხეულს შეეხო, თავიდან კუდამდე, თითქოს გაზომა და დაკოცნაო. ბოლოს პირი დააღო და კუთხეებში ყბები გაწელა. დოქტორმა ფილიპსმა თავს ზალა დაატანა, რომ როგორმე ქალისკენ არ შებრუნებულიყო და გაიფიქრა. თუ თვითონაც პირს აღებს, გული გამისკდება. მოახერხა და არ გაუხედავს. გველმა ყბებში მოიქცია ვირთხის თავი და ნელი რხევით შეუდგა ჩაყლაპყვას. ყბები მოუჭირა, მთელი ყელი აუთახთახთა და ისევ მოუჭირა ყბები. დოქტორი ფილიპსი შებრუნდა და სამუშაო მაგიდასთან მივიდა. ერთი სერია გამომატოვებინეთ, მწარედ თქვა. სრული კომპლექტი არ გამოვა. ერთი ლამბაქი სუსტი მიკროსკოპის ქვეშ დადო და ჩახედა. მერე ნიჟარაში ბრაზით ჩააპირქვავა ყველა ლამბაქი. ტალღები ისე მინელდა, რომ იატაკიდან ჩურჩულის ხმასავით გაისმოდა. ახალგაზრდა კაცმა ფეხებთან ლუკი ახატა და ზღვის ვარსკვლავები შიგ წყალში მოისროლა. მერე კატასთან გაჩერდა, ჯვარცმულივით რომ იწვა და კომიკურად უცინოდა ნათურას. სხეული საბალზამო სითხით გაბერვოდა. ჩაკეტა დამწნევი მილაკი, ამოაძრო ნემსი და ვენა შეუხვია. ყავას ხომ არ ინებებთ? კითხა ქალს. არა გმადლობთ, ცოტაც და წავალ. კაცი ქალს მიუახლოვდა, გველს ვირთხა ჩაეყლაპა. პირიდან ერთი დუიმი ვარდისფერი კუდიღა მოუჩანდა, თითქოს დამცინავად გამოუყვია ენაო. ყბებით კაცუნით დაუბრუნდა ბუდეებს და გველი მძიმედ გახოხდა კუთხეში. დიდი რვიანივით მოირკალა და თავი ქვიშაზე დადო. დაეძინა, თქვა ქალმა. მეც წავალ, მაგრამ შემოვივლი ხოლმე და ჩემს გველს დავაპყურებ. ვირთხების ფას გადაგიხდით. მინდა ჩემს გველს ბევრი ყავდეს. ხანდახან წავიყვან კიდეც. თვალებიდან წამით გადაიყარა ოცნების ბინდი. გახსოვდეთ, ჩემია, შხამი არ ამოაცალოთ, ჰქონდეს, კარგად ბრძანდებოდეთ. სწრაფად წავიდა კარისკენ და გავიდა. კაცს ესმოდა როგორ ჩადიოდა კიბეზე, მაგრამ ტროტუარზე როგორ გაიარა აღარ გაუგონია. დოქტორმა ფილიპსმა სკამი შეატრიალა და გველის გალის წინ დაჯდა. შეეცადა მიძინებული გველის სქერაში ფიქრები დაელაგებინა. მეტისმეტი მომივიდა ფსიქოლოგიურ სექსუალური სიმბოლოების ამბების კითხვა. გაიფიქრა. მაგით რას ახსნი? იქნებ მთლად მარტოსული ვარ და ამის ბრალია. ხომ არ მოვკლა ეს გველი? რომ მაწოდინა? არა, მე ვერავის ვერაფერს შევეხვეწები. რამდენიმე კვირას ელოდა ქალის მოსვლას. როცა მოვა, გავალ და მარტო დავტოვებ, გადაწყვიტა. ამ მოხრობას მეორედ რა მაყურებინებს? ქალი აღარ მოსულა. რამდენიმე თვის განმავლობაში, როცა კაცი ქალაქში გადიოდა ხოლმე, დაეძებდა. რამდენჯერმე ქუჩაში მაღალ ქალს აედევნა კიდეც იქნებ ის იყოსო. მაგრამ აღარ უნახავს აღარასოდეს. კონუსმენტ რადიო პოდკასტს ამერიკული მოთხრობა. პროექტის რეგიონული პარტნიორები არიან: რადიო მარნეული, ინოცმინდის სათემო რადიო ნორი, ახალციხის რადიო სამხრეთის კარიბჭე და ქუთაისის რადიო ძველი ქალაქი. პროექტი ხორციელდება საქართველოში ამერიკის საელჩოს მხარდაჭერით. თქვენ უსმენთ ჯონ სტეინბეკის მოთხრობას გველი, რომელიც გადაცემა ამერიკული მოთხრობისთვის წაიკითხა თემო რეხვიაშვილმა. თემო, სტეინბეკის ამოთხრობის წარმოშობასთან დაკავშირებით ბევრი ვერსია არსებობს, მაგრამ თვითონ სტეინბეკის თქმით, მან უბრალოდ აღწერა ერთი უცნაური ამბავი, რომელიც მისი მეგობრის ედ რიკეტსის ლაბორატორიაში რეალურად მოხდა. მაგრამ ამასთანავე ამბობდა, რომ არ იცოდა რას ნიშნავდა ეს ამბავი. მეორე უკვე მკითხველისა და კრიტიკოსების ვერსიაა, რომ აქ საქმე გვაქვს სიმბოლოებთან ამ მოთხრობაში. შენი აზრით აქვს თუ არა მნიშვნელობა ამ ყველაფერს მოთხრობის წაკითხვაში და როგორ ფიქრობ, რა დგას ამ მოთხრობის უკან? ჩემს საერთოდ შეიძლება ბევრი რამე იდგეს ამ მოთხრობის უკან, მაგრამ რის გამოც ეს მოთხრობა მომეწონა და ავარჩიე ამ მეცნიერის, აი რაღაცნაირად გადასხვაფერდა ის ქალი რო წავიდა. და შეცვალა ამ ქალის გამოჩენა. ეგ შეიცვალა და ესე რომ იმოქმედა ემოციურად. ამიტომ მე ეს მოთხრობა მომეწონა უპირობოდ იმისა თუ რა სიმბოლოდებს და რაზეა და ეს უკვე ინტერპრეტაცია, ვისაც როგორ შეუძლია ესე განიხილავს.
ანუ შენთვის ეს მოთხოვნა იმით იყო მნიშვნელოვანი, რომ რაღაც ცვლილება გამოიწვია თავარ გმირში, ხო? კი. ადრეს ხო ესე იგი მოსულან აქ ლაბორატორიაში. და ეს ამ კაცისთვის როგორც ჩანს რუტინა იყო, იმიტომ რომ ეჯავრებოდა ეს ლაპარაკი, მაგრამ თან ეს ხალი არც დაინტერესდა. მიკროსკოპში არ ჩაიხედა სიტყვაზე და ანუ ჩვეულებრივ ვიზიტორს არ გავდა. ხო, არ გავდა და ეს უკვე რაღაცა აი რუტინა დაურღვია, ესე ვთქვათ, ამ ხალის ვიზიტმა და ну აი აქედან იწყება, ხო? და ერთ-ერთი გავრცელებული მოსაზრებაა, რომ მოთხრობის ორი გმირის სახით ჩვენ გვაქვს მითიური სამყაროს გამოცხადება რაციონალურის წინაშე, რაციონალურთან. ყავს მამაკაცი, რომელიც ზუსტი მეცნიერებებით და კვლევებითაა დაკავებული თავის სამყაროში, ამ რაღაც გამოკეტილ ლაბორატორიაში, რომელიც სხვათა შორის ოკეანის თავზე არის აშენებული. და მას უეცრად გამოეცხადება ეს უცნაური ქალი, რომელსაც ეს კაცი ხან გველს ამსგავსებს, ხან ბაყაყს. თუ ასე შევხედათ ამ პერსონაჟებს, მაშინ რა გამოცდილებას იღებს კაცი ამ შემთხვევაში, როგორც რაციონალური ადამიანი და მკვლევარი. აი ბუნდოვანია ეგ და ჩემთვის ამით არის საინტერესო, მაგრამ ბევრი რაღაც ალუზია გიჩნდება კითხვისას. თავიდან რაღაც გველსაც ამსგავსებ ამ ქალს, მე უცებ აი რაღაც ერთ მომენტში ვფიქრე ადამ და ევას საოცარი ხო არ არის რაღაცა შეიძლება ისეც იფიქროს ადამიანმა მე ეს ქალი ხო არც მოდის და არც ჩანს. შეიძლება იმ მომენტში ამ კაცის წარმოსახვაც ყოფილიყო და თვითონ აი ეს თაგვი თვითონ ჩააგდო ამ გველთან რომ გართობილიყო და რაღაც მორალურად ვიღაც წარმოსახულ ადამიანს გადააბარა. ანუ ეს ბევრი ინტერპრეტაცია შეიძლება, მაგრამ უფრო აი რაღაც ემოციურ ხასს მივყვები. მარტო ამბავი არ არის რა, მნიშვნელოვანია ყველაფერი ლაპარაკობს, აი განწყობა, ატმოსფერო, მგონია რომ წერალიც მაგას ცდილობს ამ მოთხრობაში, რომ უფრო ატმოსფერული იყოს ეს ყველაფერი და ამ რაღაც სამყაროში შეგვიყვანოს. თუმცა იქ რაც მოხდა მნიშვნელოვანია და სხვადასხვანაირად შეიძლება იყოს. რა თქმა უნდა და მამაკაცის მაგალითად დამოკიდებულება ცხოველების მიმართ ლაბორატორიაში, ხო, ერთის მხრივ რაღაც სრულად ცივსისხლიანად გუდავს კატას იმ გაზის კამერაში. მეორის მხრივ ძალიან თბილად ეპყრობა, ხო, ყურადღებას იჩენს ამ გველების მიმართ, როდის შეათ, როდის არ შეათ, ყველაფერს ითვალისწინებს, ტყუილ უბრალოდ არ უყვარს თაგვების გაწირვა, გართობისთვის უბრალოდ, ხო და რა შეიძლება თქვა მამაკაცზე მისი დამოკიდებულებიდან გამომდინარე ცხოველების მიმართ. ხო, აი შეიძლება ესე იგი ეს კაცი ცივსისხლიანად კლავს კატას. მაგრამ ამას ამართლებს მეცნიერული ინტერესებიდან გამომდინარე და მეორე მხრივ ადამიანს რომელსაც გართობა უნდა, ის ეზიზღება რა, შეხედვას არ უნდა და თავისი საქციელთაც დამნაშავედ თუმცა ალბათ თავს, რომ ეს ამის საშუალება მისცა. და აქ ცოტა მორალური დილემაც არის რა. შეიძლება მეცნიერული ინტერესით ცხოველი გაწირო, მაგრამ არ შეიძლება რომ გართობის მიხედვით. ამ პირიქით ეს არ არის მისთვის ერთი და იგივე. ხო, არ არის მისთვის ერთი და იგივე. თითქოს ორივე ამორალური საქციელია. რაღაც გარედან ესე ჩანს. რომ ამბობს რომ ეხა რომ გავიხედო და პირი ამასაც გაღებული რომ კონდეს ამ ქალსაც გული გამისკდება და ანუ ესეთი რეაქცია რაზე აქვს? მე როგორც მგონია საკუთარი თავი ეზიზღება მაგ დროს უფრო. რატო? რატო და აი ამ საქციელსო ჩადის რომ ეს გართობის მიზნით აკეთებს ეს ქალი და როგორ ჩართულია ამ ყველაფერში. იმიტომ რომ თვითონაც იღებს სიამოვნებას მაგისგან აღტაცებული უხსნის რას აკეთებს გველი როგორ კლავს სიამოვნებით ყვება ამას ხო. ნუ და სწორედ ეს იყო იმ გავრცელებული მოსაზრების ერთ-ერთი ნაწილი რომ ეს არის საკუთარი დაფარული სამყარო რა ეს ქალი არის ამ კაცის დაფარული სამყარო ანიმა ეს მითიური ირაციონალური ქვეცნობიერი რაც მას უეცრად ლაბორატორიაში გამოეცხადა. პრინციპში ვერაფერს ცulis ხო? იმიტომ რომ ეძებს ამ ქალს მე ვთქვათ ქუჩაში ვიღაცებს გამოვეკიდება რომ იპოვოს. ვითომ ეზიზღებოდა, მაგრამ სინამდვილეში მაინც ეძებს ისე მასთან და თან ელოდება რამდენიმე კვირა რომ ეს დაბრუნდეს. ნუ თითქოს აი ბოლოში ცხეგარი ეს კაცი ფიქრდება თავის მარტოსულობაზე. რაღაც ეგზისტენციალურ ფიქრებს იწყებს. მანამდე თითქოს ამას აკეთებდა ავტომატურად რუტინასავით და ჩემი აზრით აი ეს შეიცვალა ზუსტად დამოკიდებულება თავისი საქმიანობის მიმართ და ნუ თავისი ცხოვრების მიმართაც. ანუ თითქოს ამ ქალმა ბზარი გაუჩინა მის პიროვნებას სამყაროს და ეჭვი შეიტანა მასში. და ამიტომ კიდევ ერთხელ ნახვისური გაუჩნდა და შეარყია ესე ვთქვათ შერყეული დადის და დააფიქრა. და დააფიქრა ხო.
მანამდე აწყობილი ცხოვრება დაუნგრია. ეგრე გამოდის. დიდი მადლობა თემო. პირიქით მადლობა თქვენ მოწვევისთვის. თქვენ უსმენთ რადიო პოდკასტ ამერიკული მოთხრობის 25 ეპიზოდს. თემო რეხუიაშვილმა ჩვენთვის წაიკითხა ჯონ სტეინბეკის მოთხრობა გველი. ეს იყო ყოველკვირეული რადიო პოდკასტი ამერიკული მოთხრობა. აგვიზიარეთ თქვენი მოსაზრებები რადიო თავისუფლების ინტერნეტ პორტალსა და სხვა მითითებულ სოციალურ პლატფორმებზე. მე გიგი გულედანი ვარ.